მეცხრე არხის საინფორმაციო სამსახური პირდაპირ ეთერში ბრუნდება ახალ ამბებს ნინო ვარდოსანიძე გაგაცნობთ. პირველი სტერეოს შენობა გაძარცვულია დღეს ტელეკომპანიაში მისულ დავით ზილფიმიანს და მის ადვოკატს ძველი მენეჯმენტი და დაცვის თანამშრომლები შენობაში შესვლის უფლებას არ აძლევდნენ. მას შემდეგ რაც სიტუაცია დაიძაბა, ახალმა მენეჯმენტმა კრიმინალური პოლიცია გამოიძახა. ტელეკომპანიაში შესულ დავით ზილფიმიანს ტექნიკა წაღებული დახვდა. Ravitareba ამჟამად პირველი სტერეოს შენობაში ნოდარ ჩაჩუა იმყოფება ადგილზე და ის ახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. ნოდარ, გისმენთ. დიახტინო, ამ წუთებში შეიძლება ითქვას, რომ ტელეკომპანია პირველ სტერეოში უკვე სიტუაცია დამშვიდდა. დავით ზილფიმიანი უკვე შეუდგა იმ ქონების აღწერას, რაც დარჩა და რაც მას დახვდა უკვე ამ წუთებში ტელევიზიაში შესვლის შემდეგ. 7 თვის შემდეგ დავით ზილფიმიანი დღეს პირველად მივიდა ტელეკომპანია პირველ სტერეოში, თუმცა მას როგორც ჩვენ უკვე აღნიშნეთ, ნინო დაცვის სამსახური იქ შესვლის შესაძლებლობას არ აძლევდა. ზილფიმიანმა იქ შესვლა მას შემდეგ გადაწყვიტა, რაც სასამართლომ 17 მაისს მიღებული დირექტორთა საბჭოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება ზილფიმიანის დირექტორის თანამდებობიდან გადაყენების შესახებ ბათილაცნო და 8 ნოემბერს უკვე საქალაქო სასამართლომ დავით ზილფიმიანს დირექტორის უფლებამოსილება აღუდგინა. უკვე მოქმედ დირექტორს კი პირველ სტერეოში შესვლის შემდეგ როგორც სატელევიზიო სტუდიები, ასევე საეთერო განყოფილება მთლიანად გაძარცვული დახვდა, ხოლო შიდა კომუნიკაცია კი მთლიანად დაზიანებული. კომუნიკაციები დაგლეჯილია. ტექნიკა გაზიდულია. ერთი მონიტორი ვერ ავნახეთ. ტელევიზიის თანამშრომლები ხართ. საეთერო ნახეთ რა დღეშია. ხო გადაიღეთ. მე ამით რა უნდა გავაკეთო ახლა? აი ეს უნდათ, აი გამიზარცვეს ყველაფერი. ახლა მე ვიცი საწყობები და ტელეიმეებზე გადამცემებს რომ დავივლი, ალბათ იქ უარესი ამბავი დამაწიეს. ჩემი ფუნქციაში შედიოდა რომ ეს კარები არ გატეხილიყო, რომელიც დღემდე არ მომხდარა და დღეს თქვენი კამერების წინაშე გატყდა. დანარჩენი შიგნით ხდებოდა შესვლა გამოსვლა, რა თქმა უნდა, ჩემი დამქირავებელი, ვისაც გამოაგზავნე და შიგნით უნდა დაეთვალიერებია თუ უნდა გაეკეთებია თუ რაღაც, მაგას მე ვერ ვიტყვი ჩემო. ჯერჯერობით ოფიციალურად უცნობია თუ ვინ გაიტანა და ვის შეეძლო გაეტანა ქონება თავად ტელეკომპანია პირველი სტერეოდან. თავად დავით ზილფიმიანი სავარაუდოდ ასახელებს რამდენიმე გვარს, ასევე რამდენიმე გვარს ასახელებენ დაცვის თანამშრომლებიც. დღესვე დავით ზილფიმიანმა უკვე მოქმედმა დირექტორმა გამოიძახა კერძო აუდიტორული სამსახური, რომელმაც შეისწავლა ადგილზე მიმდინარე სიტუაცია და იმ ოქმს, იმ ქონებას, რომელიც ამ წუთებში არის, შეადარებს იმ ქონებრივ აღწერას, რომელიც 17 მაისს, ანუ დავით ზილფიმიანის დირექტორის უფლებამოსილების შეწყვეტის დროს იყო. ზარალის ოდენობის შეფასება ჯერჯერობით გაგვიჭირდება, იმიტომ რომ უბრალოდ არის ცარიელი ოთახები, სადაც იყო მთელი ის მოწყობილობა, რითიც დირექტორის განცხადებით, რომ აქ იყო ეს მოწყობილობა, რომლითაც ეთერში გადიოდა პირველი სტერეო პლუსი. ამჟამად ის ოთახები არის პრაქტიკულად ცარიელი. დავით ზილფიმიანმა უკვე მიმართა სამართალდამცავ ორგანოებს. ამ წუთებში კრიმინალისტიკური სამსახური ატარებს სამძებრო სამუშაოებს. როგორც ზილფიმიანი აცხადებს, იგი ასევე აპირებს შეიტანოს სასამართლოში საჩივარი უკვე ქონების დაზიანებასთან დაკავშირებით და ტელევიზიის გაძარცვასთან დაკავშირებით. დაველოდებ მოვლენებს კრიმინალისტიკური სამსახური მუშაობას სავარაუდოდ დღის ბოლომდე დაასრულებს და არ არის გამორიცხული, რომ მათ ოფიციალური განცხადებაც კი გაავრცელოთ. გმადლობთ, ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა პირდაპირ ეთერში პირველ სტერეოში განვითარებული მოვლენების შესახებ.